გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღევანდელ გადაცემას უძღვებით ჩვენ ივანე ფაკულაძე და მარიამ ტაკიცა. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს ქალაქის განაშენიანების პოლიტიკის არქონა და კულტურული მემკვიდრეობის ხელყოფა, COVID პანდემია და განათლების სისტემა, შვილის ჯანმრთელობისთვის მებრძოლი ოჯახის ამბავი, ბაიდენის ადმინისტრაცია და ამერიკის შეერთებული შტატების სამომავლო გეგმები. სწორედ ამ თემებს მიმოვიხილავთ უფრო ვრცლად გადაცემაში. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალის დევნება შეგიძლია ჩვენი Facebook გვერდის საშუალებითაც, სადაც ველოდებით იმ თემების გაზიარებას, რომლებიც უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს თქვენი აზრით. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემის შესახებ საუბარი. და ჩვენი პირველი ჰეშთეგი არის გაწიე კედელი ზღვა დამანახე, აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ შპს ამბასადორს 2018 წლის 16 იანვარს ბათუმის ზღვისპირა ბულვარში არსებული შენობა ნაგებობის რეაბილიტაციის ნებართვა მიანიჭა. სააგენტოს ინფორმაციით, ნებართვის საფუძველზე მიმღები კომისია სამუშაოების შუალედურ მონიტორინგს დადგენილ ვადებში ახორციელებდა. თუმცა მიმდინარე მშენებლობასა და სააგენტოსთან შეთანხმებული პროექტის შესაძლო შეუსაბამებასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო კითხვები. 2019 წლის 13 ნოემბერს საპროტესტო დოკუმენტაციის გადახვევის გამო კომპანია 10000 ლარითაც დაჯარიმდა. მაღალი ალბათობით ბათუმის ბულვარში გაცილებით მაღალი და მასშტაბური შენობის აგება ჰქონდა ჩაფიქრებული კომპანიას ჯერ კიდევ 2018 წელს, როცა აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს 4-სართულიანი შენობის მშენებლობის ნებართვის თხოვნით მიმართა. 2018 წლის შემდეგ 2 წლის განმავლობაში ითხრებოდა საძირკველი მისი მასშტაბური ბაკისდებოდა 4-სართულიანი შენობის პარამეტრებს. ეს კიდევ უფრო დიდ ეჭვს იწვევდა იმაში, რომ პროექტი გაცილებით მაღალსართულიანი შენობის მშენებლობას ითვალისწინებდა. 2019 წლის დეკემბერში საბჭოში კომპანიამ შეიტანა მოთხოვნა პროექტის უკვე 15 სართულამდე გაზრდამდე, თუმცა ამბასადორს მაშინ უარი უთხრეს. პარალელურად 2019 წლის იანვარში კომპანიამ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ეროვნულ სააგენტოს მიმართა და ბულვარის საზღვრებიდან საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის ამოღება მოითხოვა. მოგვიანებით კი მოვლენები შემდეგნაირად განვითარდა. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ ბათუმის ბულვარში 16 სართულიანი სასტუმროსა და გამაჯანსაღებელი ცენტრის მშენებლობაზე ნებართვა გასცა. რამდენიმე დღის წინ კი აღნიშნული გადაწყვეტილება მოქალაქეებმა გააპროტესტეს მშენებლობის მიმდებარე ტერიტორიაზე. არასამთავრობო ორგანიზაცია ბათუმი აღნიშნულ გადაწყვეტილების გასაჩივრებას გეგმავს. უკვე დღეს კი ცნობილი გახდა, რომ აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ძეგლების საბჭოს წევრს შოთა გუჯაბიძეს უფლება მოსილება შეუწყვიტეს. ის 8 წლის განმავლობაში იყო აღნიშნული საბჭოს წევრი და ბათუმის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აქტიური მხარდამჭერი. უწყების ხელმძღვანელი ზაურ ახვლედიანი შოთა გუჯაბიძე სააგენტოს დისკრედიტაციაში დებს ბრალს. როგორც გუჯაბიძე ამბობს, ეს არ არის პირველი ცდელობა უწყების დირექტორების მხრიდან მისი საბჭოდან გაშვებისა, თუმცა მიაჩნია, რომ ეს ამ გადაწყვეტილების ამ კონკრეტული გადაწყვეტილების უკან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიშვაძე დგას. აღნიშნულ თემაზე მოამზადეთ მორიგის სოციალურ პოლიტიკური ვლოგი, უფრო სწორად ერთგვარი ვიდეო იგავარაკი, რომელიც ქაოტური მშენებლობების მანკიერ პრაქტიკაზე მოგვითხრობს, ამ პრაქტიკაზე, რომელიც წლებია ბათუმის ტერიტორიაზე კულტურულ მემკვიდრეობას და საჯარო სივრცეების საზოგადოებრივ კეთილდღეობად არცნობს. იცანით, ხო? კი, ეგ არის. ნამდვილად ეგ არის. გაიხსენეთ, ქალაქში დაბრუნებისას რამდენჯერ გახშირებიათ სუნთქვა ამ კადრის დანახვისას. რამდენჯერ გაგიჩერებიათ ავტომობილი პირდაპირ გზის პირას სამახსოვრო ფოტოს გადასაღებად. წალკოტია, ნამდვილად წალკოტია. ერთმანეთში გადაზრდილი ზღვისა და მთის პანორამებით, პლაჟზე მოსეირნე თოლიებით, თევზჭერი გემებით და მოკლედ ყველაფრით. ხო, აქედან დანახულ ბათუმს არაფერი სჯობს. არც დუბაი, არც სინგაპური და არც ბარსელონა. საერთოდაც სჯობს მხოლოდ აქედან ვუყუროთ ხოლმე ქალაქს. უფრო სწორად, ქალაქის ამ შორეულ მირაჟს, რომელიც ჭეშმარიტად კარგი სატყუარაა უცხო თვალისთვის.
იმ ერთი პატიოსანი ფრანგი კაცის და იფელის ამბის არ იყოს. მალე ისეთი ადგილი იქნება ბათუმის შუაგულში საპოვნელი, საიდანაც თვითონ ბათუმი აღარ მოხვდება თვალში. არა, თვალის არიდებაც კი ძნელია მესმის. აგერ დამდგარ წყალშიც კი ბევრი რამის დანახვა შეიძლება, მაგრამ მაინც ასეს ჯობს დამერწმუნდეს. აქამდე ბათუმის შესახებ გულში რამე ასეც წაიმღერებდით ხოლმე. ბათუმს ბათუმს რომენება ძოსლის ეძებს. ახლა ყველაფერი შეიცვალა. პრინციპში ყველაფერი რა, თვითონ ბათუმი შეიცვალა. არა, ხელისუფლებებიც კი შეიცვალა, მაგრამ როგორც ჩანს, კაბინეტის ფანჯრებიდან მზემერე სულ სხვანაირად ჩანს. საერთოდაც ჩანს, რომ აქ ხომიცით როგორცა კანონმდებელიც და კანონის აღმასრულებელიც ერთნაირად ერთობა და თამაშობს ჩვენი ბედით. ხშირად საერთოდაც ეგ ორი ერთი და იგივეა. ანუ ვინც კანონს წერს, ისვე აშენებს იმ ცაზე მიბჯენილ დევგარეულებს. და მოჩვენებითი ცვლილებების ფონზე ახლა რაღაც ახალი ხალხური მისამღერი გვჭირდება იმ ცნობილი ბიცოლა დეი და მამის ამბავში. სკვერი სკვერს აღარ გავსდა, ხედი ხედს აღარ გავსდა, ბათუმი ბათუმს აღარ გავსდა, ბულვარი ბულვარს აღარ გავსდა. ეხ, რომ შემეძლოს ამ ქალაქში ყველა ქუჩას ახალ შეუცვლიდი და ვუწოდებდი ასე: გრევის ქუჩა, გრევის ქუჩა ნომერი 2, კრევის ქუჩის მესამე შესახვევი. ყურადღება, საუბარი იწერება. გამარჯობა. ტაქსის გამოძახება მინდა. კრევის ქუჩისა და კრევის ქუჩების კვეთაში ვარ. დაანგრიეს, ააშენეს. დაანგრიეს და ისევ ააშენეს. შენობით დაანგრიეს, მაგრამ შენობით მაინც ვერ ააშენეს. ენის გასატეხია ეს ქალაქი, მაგრამ ამ გასატეხით ვერაფერს ისწავლი. ვერაფერში გამოიწრთობი, ვერაფერში დახელოვნდები. თუმცა თვად ასეც არაა. შეგიძლია გამოიწრთო იმაში, რომ ჯერ ერთს ამბობდე და მერე მეორეს. ანუ თავიდან ერთმანეთზე დადებული ყველა აგური ბულვარს ამახინჯებდეს და შემდეგ ისეთი ლამაზი იყოს ყველა მომდევნო ცათამბჯენი, რომ თვალს წყალს ასმევდეს მხოლოდ პროექტების ნახვითაც კი, უხ. არადა, რამდენი ისეთი ადგილია ამ ქალაქში, სადაც საერთოდ რაიმეს აშენება თუ დაიწყე, შეიძლება ხალხი გამოვიდეს და მშენებლობამდე საშენი მასალა მიგატანინოს, მერე კედლებიც ამოგაყვანინოს და ბოლოს ჭერიც დაგახურინოს. მარა, რას გაიგებ? ამ ადგილებს აქ ჭაობს ეძახიან. საუკეთესო შემთხვევაში ჭაობის დასახლებას. გეგონება რაღაც განაჩენი იყოს მეცამეტე რაიონი. თან დიდ ინვესტორს უთქვამს, მანდ არაო, ბულვარში მინდაო, შიგ ბულვარშიო, სულ ბულვარშიო. გამდიდრება იცისო, ბევრი ფულიო, ღუჯაბღუჯაო, აბა. ისე რაჯობია იმას 50-მე რაღაცე სართულიდან ლიფტით პირდაპირ ბულვარში რომ ჩამოხვალ და მერე სუფთა ჰაერის ჩასასუნთქად სადმე ქალაქ გარეთ გაისეირნე. მზეს მოეფარები. აი, იმზეს თუ გაგიმართლა და როგორმე მოაღწია შენამდე, აქა-იქ სხივ-სხივად რომ უნდა შეაგროვო. მართალია განაშენიანების და განვითარების გეგმა არ, მაგრამ ერთი დაუწერელი და საღვთო ტექსტის სახელწოდებით: ინვესტიცია და კაპიტალი. ნამდვილად აქვს ამ ქალაქს. ინვესტიცია. თავი 1, აბზაცი 2. გააჩანაგე ქალაქი. არაფერი დატოვო ისეთი, სადაც თვალი ცხერით გაიხარებს და ბავშვი ბურთის თამაშით.
გააჩანაგე ქალაქი. არაფერი დატოვო ისეთი, სადაც შვიდად ისუნთქებ და სიმწვანეს ნახავ. გააჩანაგე ქალაქი. არაფერი დატოვო ისეთი, რაც ძველია და ისტორიას ინახავს. გააჩანაგე ქალაქი. ჰოი, ის ფურთის თამაშის შესახებ რაც თქვი, ცოტა გადამლაშებული იყო, აგერ მშვენიერი ადგილი ჯერ კიდევ არის შემორჩენილი. Марская прогулка. Гецნობათ, ხო? ჩვენი საზაფხულო სეზონის უცვლელი საუნდტრეკი. მართალია ისე, ხმელეთზე მოსანახულებელი აღარაფერი დარჩა. არა, კი დარჩა, მაგრამ ყველა თითქმის ასეთია. ბეტონის ჯუნგლების ჰოლივუდური პავილიონი. ვის ან რისი მედად უნდა ვიყოთ, ცოტა რთული ხდება გარკვევა. აგერ ზოგი კრიშნას ადიდებელს ასრულებს, ზოგი კიდევ რა ტრიუკს გვიტარებს და ზოგი რას. ისიც რთულია ამ ქალაქზე, როგორც ქალაქზე ისე ილაპარაკო. ეს არის ქალაქი, რომელსაც ცისგან მხოლოდ ნაფლეთები, ხოლო ზღვისგან შტორმის დროს ამოყრელი ნაგავი შემორჩა. არა, ეს ქალაქიც აღარაა. პორტო ფრანკო, მომინდომეს პორტო ფრანკო, რომ გაიძახიან, რაღა პორტო ფრანკო. ეს არის პორტო ბეტონო. პანდემიამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენა განათლების სისტემას. მთელი მსოფლიოს მასშტაბით თითქმის ყველგან დაიხურა სასწავლო დაწესებულებები. გამოსავლის ძიების პროცესის კვალდაკვალ, სოციალურმა იზოლაციამ პრობლემები შეუქმნა მოსწავლეებს როგორც მენტალურ, აგრეთვე ფიზიკურ დონეზე. განათლებამ დატოვა ფიზიკური სივრცე და ონლაინ გარემო ბევრისთვის არაადაპტირებადი და ხელმიუწვდომელი გახდა. არერთმა ქვეყანამ საკუთარი მწირი რესურსებიდან გამომდინარე მოახერხა საზოგადოებისთვის განათლების ისეთი მოდელის შეთავაზება, რაც სასწავლო დაწესებულებებისთვის საკუთარ ფუნქციების დაბრუნებას მოიაზრებდა. ნორვეგიამ შეძლო მძიმე შეზღუდვების ფონზე, როგორც სკოლამდელ, ასევე სასკოლო განათლებაში სწავლის პროცესის უწყვეტ რეჟიმში გაგრძელება. აღნიშნული გამოცდილების შესახებ თამარ ლორია, ნორვეგიის განათლების დეპარტამენტის მრჩეველი, გვესაუბრა ჩვენს ინტერვიუში. მოგესალმებით, მოგეხსენებათ უცხებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით 1 თებერვლიდან საქართველოს რამდენიმე რეგიონში სკოლებში სწავლა ახლდება. თამარ ლორია იქნება ჩვენი გადაცემის ჰეშტეგის, კონკრეტულად კი ამ ვიდეოს სტუმარი. თამარი ნორვეგიის განათლების დეპარტამენტის მრჩეველია, ჩემოგთავაზებთ ერთგვარ ურთიერთშედარებით ანალიზს. თამარ, მოგესალმებით. პირველი კითხვა იქნება შემდეგი: COVID პანდემიის დაწყებისას როგორ შეხვდა პანდემიას თავად ნორვეგია განათლების სისტემა და პირადად თქვენს წინაშე რა ამოცანები დადგა დღის წესრიგში? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ნორვეგიისთვის ეს იყო შოკი, ასე ვიტყვი, როდესაც პანდემია დაიწყო და სკოლები და ბაღები უნდა დახურულიყო, ასე ვთქვათ. საერთოდ საგანმანათლებლო სისტემას აქ პოლიტიკურ დონეზე ძალიან მაღალი ადგილი უკავია. და ძალიან კარგად მახსოვს პრემიერ-მინისტრის გამოსვლა და მე მგონი არავის არ დაავიწყდება. 12 მარტს გამოვიდა და თქვა, რომ მისთვის იყო უმძიმესი გადაწყვეტილება, რაც პრემიერ-მინისტრობის პერიოდში უნდა მიიღო, ანუ სკოლები და ბაღები უნდა დახურულიყო. მაგრამ რა მოხდა ამის შემდგომ, ხო? ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაახლოებით 6 კვირის განმავლობაში დახურული იყო ეს სისტემა და ონლაინ რეჟიმში იყო გადასული. ამისათვის მართლა რეგიტრაცია საკმაოდ მომზადებული იყო ქვეყანა. ან
ანუ ის ინფრასტრუქტურა რაც საჭირო იყო ონლაინ სწავლებისთვის ეს არსებობდა ასე ვთქვათ უნარჩვევები პედაგოგებს ძალიან კარგად აქვთ განვითარებული ხო ინტერნეტის მოხმარების არსებობს ძალიან ბევრი უკვე განვითარებული აპლიკაცია საგანმანათლებლო აპლიკაციები რაც ძალიან ისე ვთქვათ ადვილად მოხდა ამის გადართვა ფიზიკური გარემოდან ონლაინ რეჟიმში ეს ძალიან დიდი პრობლემა ასე ვთქვათ არ ყოფილა მაგრამ პრობლემა იყო ის რომ ეს არ უნდა შენარჩუნებულიყო ეს პროცესი ხო ბავშვები უნდა დაბრუნებული იყვნენ გარემოს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო დაიხურა სკოლები და ბაღები მაგრამ რაღაცა გარკვეული ჯგუფებისთვის მაინც ფიზიკურად დარჩა ღიად მაგალითად საჭიროების მქონე ბავშვებისთვის იქ სადაც იყო ამის შესაძლებლობა ისინი უნდა ყოფილიყვნენ ისე ფიზიკურად სკოლებში და ბაღებში და ასევე ისეთი ბავშვებისთვის რომელთა მშობლებსაც რაღაცა კრიტიკული თანამდებობები ეკავათ საზოგადოების მაგალითად ექიმები იყვნენ ან მეხანძრე და ასე შემდეგ მშობლები უნდა ყოფილიყვნენ სამსახურში ან ბავშვები ფიზიკურად უნდა ყოფილიყვნენ სკოლებში და ბაღებში ფაქტობრივად მთელ მსოფლიოში ჩვენ მივიღეთ რეალობა, როდესაც ფიზიკური სივრციდან რეალურ სივრცეში გადაინაცვლა განათლების მიღება. აი თქვენ შემთხვევაში, ნორვეგიის შემთხვევაში როგორ ამუშავდა სწორედ ეს მოდელი, თქვათ, რა ტიპის მოდელი აირჩია ნორვეგიამ, ეს იქნება ჰიბრიდული თუ სხვა ტიპის მოდელები და აი ამ პროცესში თქვათ ჩართული ბავშვების სტრესის შესამცირებლად რა ნაბიჯები გადადგით? სამედიცინო პერსონალთან ერთად იყო ძალიან აქტიურად ჩართული საგანმანათლებლო სფერო, ანუ განათლების სპეციალისტები, სოციალური სფერო სპეციალისტები, ეს ჯგუფი შეიქმნა, რომელსაც უნდა შეემუშავებინა გაიდლაინები თუ როგორ უნდა გახსნილიყო სკოლა. ეს იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ამ 6 კვირის განმავლობაში, როდესაც ბავშვები იჯდნენ და ონლაინ სწავლობდნენ, ასე ვთქვათ, ეს ადამიანები 24 საათის განმავლობაში მუშაობდნენ იმისთვის, რომ სკოლები და ბაღები დაბრუნებოდათ ისევ ბავშვებს. ალბათ დღე არ გადიოდა, როდესაც პრემიერ-მინისტრი განათლების მინისტრთან ერთად მართავდა ყოველთვის კონფერენციას და ასე ვთქვათ, მშობლებს და ბავშვებს აცნობდა ინფორმაციას თუ რა ეტაპზე ვიყავით ამ დღის მონაცემებით. ასევე განათლების მინისტრი, ბავშვთა დაცვის მინისტრიც არის, ერთად აკეთებდა პრესკონფერენციას მხოლოდ ბავშვებისთვის. თამარ, ალბათ თქვენ აკურდებოდით საქართველოს მიმდინარე მოვლენებს, ვერ ხედავდით ჩვენ ისეთ ასე ვთქვათ, გზავნილებს, რომლებიც უშუალოდ ორიენტირებული იყვნენ ბავშვებზე. თუმცა ჩვენ ყოველთვის გვესმის, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან, რომ ბავშვები არის ქვეყნის მომავალი, ასე შემდეგ. საინტერესოა ფსიქოლოგიურ დონეზე, ხო ვთქვათ, ნორვეგიაში როგორ მიდიოდა ვთქვათ, რა ტიპის ვთქვათ, რესურსებს სთავაზობდა სახელმწიფო იმისთვის, რომ ეს სტრესი, რაც ბავშვებში გაჩნდა, მინიმუმამდე დასულიყო და სამ სკოლაში დაბრუნდებოდნენ, მათ რომ ვთქვათ, კონკრეტულად ეს რაღაც ჩამორჩენა შეიძლება ითქვას, ან თუნდაც რაღაცა გაუცხოება არ ქონოდეთ სკოლის და ასე შემდეგ. მაქსიმალურად იყო აქტიური პედაგოგების ჩართულობა ამ შემთხვევაში, ну, რა თქმა უნდა, ონლაინ რეჟიმში იყო, მაგრამ პედაგოგს და ბავშვს ჰქონდა ძალიან აქტიური ურთიერთობა, ერთი ერთზე, ასე ვთქვათ, ანუ არა 30 ბავშვს ხვდებოდა პედაგოგი მაგალითად, არამედ ცდილობდა, რომ ეს ჯგუფები უფრო პატარ-პატარა ჯგუფებად დაეყოთ და ხანდახან ერთი ერთზეც ჰქონოდა პედაგოგს ძალიან აქტიური შეხვედრა ბავშვთან, რათა ბავშვი უფრო ეს გახსნილი ყოფილიყო და თავის ემოციურ მდგომარეობაზე შეძლებოდა საუბარი. ასევე მშობლებს და პედაგოგებს ჰქონდათ ძალიან აქტიური კავშირი ონლაინ რეჟიმში, სადაც პედაგოგები ასე ვთქვათ, საქმის კურსში იყვნენ თუ როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი სახლის გარემოში, რა სირთულეები ჰქონდათ ბავშვებს და ასე შემდეგ. ეს ვალდებულები, რომლებიც დეკლარატიული ხასიათისაა, ხოლმე ძალიან რთულია ბავშვებს აუხსნა, ხო, მაგალითად, COVID პანდემიისას ვთქვათ, გავრცელების თვალსაზრისით ის რომ ვთქვათ, სახეზე ხელი არ უნდა მოიკიდო, ნიღაბი არ გაიცო, რთულია რომ ბავშვს ამის შესახებ ესაუბრონ. და ვთქვათ, ნორვეგიის მაგალითზე შეესთავაზეს თუ არა ეგრეთ წოდებული შეიძლება ითქვას ბუკლეტები, გზამკვლევები ბავშვებისთვის გასაგებენას. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვისთვის გასაგებენაზე იყოს ეს ყველაფერი, თუ არ და ასე ვთქვათ, ასრს კარგავს, ხო? ანუ ბავშვმა უნდა გაიგოს თუ როგორ უნდა მოიქცეს. ძირითადი გაიდლაინი, რაც სამინისტრომ აქ შეიმუშავა, ეფუძნება გაჩვენებთ ესეთი მოდელია, ასე ვთქვათ, შუქნიშნის მოდელი, სადაც აღწერილია სხვადასხვა სიტუაციების დროს, ანუ წითელზე, როდესაც გამწვავებულია სიტუაცია, როგორ უნდა მოიქცნენ პედაგოგები, სხვადასხვა სპეციალისტები, ასე ვთქვათ, ყვითელზე რას ვაკეთებთ და მწვანე სიტუაცია, როდესაც ყველაფერი, ასე ვთქვათ, დალაგებულია, როგორ ვიქცევით. ანუ ეს არის შემდეგ ჩაშლილი ეს გაიდლაინი ძალიან დეტალურად და ამას მოყვება ასე
ასევე ბავშვებისთვის გასაგებ ენაზე ახსნილი სიტუაციები. კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, მაგალითად ჩვენ ვიყავით ყვითელდონეზე. ყვითელდონეზე არის ის, რომ ერთი ჯგუფი, ბავშვების ერთი ჯგუფი, ეს სკოლაში იქნება თუ ბაღში იქნება, ერთი კლასტერია, ასე ვთქვათ. ერთი კოჰორტს ეძახიან აქ, ანუ მათ შეხება აღარ აქვს სხვა ჯგუფებთან, არც მასწავლებელს არ აქვს სხვასთან შეხება. ანუ ფიზიკური კონტაქტი არის შეზღუდული, ასე ვთქვათ რა. წითელ დონეზე უფრო გამკაცრებულია ეს სიტუაცია. ანუ ერთი ჯგუფი უკვე რამდენიმე ჯგუფებად იყოფა და ახლა იმ ჯგუფებსაც აღარ აქვთ ერთმანეთთან შეხება. ეს არის ძირითადი პრინციპი ამ მოდელის, მაქსიმალურად ფიზიკური ურთიერთობების შემცირება, როდესაც ასე ვთქვათ სიტუაცია უფრო მძიმდება. ჰიგიენა, როგორც გითხარით, ამაზე ძალიან დიდი ყურადღება მიმართული და ცოტათი მაინც თუ ვართ ცუდად, არ მივდივართ, ანუ გრიპი გვაკაცებულები ვართ, სანამ ტესტს არ ჩავიტარებთ, არ ბრუნდებით სკოლაში. რამდენად შესაძლებელია ქართულ სკოლებში თოთ ეს მოდელი ამოქმედეს, ხო, 2 მეტრიანი დისტანცია, შესაბამისი სივრცეების გამოყოფა კლასში, რომ გადადება არ მოხდეს, თქვათ, კონკრეტულად COVID-19-ის? ჩემი აზრით, სკოლები და ბაღები აუცილებლად უნდა გაიხსნას. ეხლა როგორ გაიხსნება, ეს უკვე მეორე საკითხია, ხო? სტრატეგია უნდა არსებობდეს ამის, როგორ გაიხსნება. თუ არა, ანუ მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო თანხდება იმაზე, რომ უკიდურესი ზონა უნდა იყოს, ზომა უნდა იყოს სკოლების და ბაღების დახურვა. ეს აი ხელა პერიოდი, რაც ჩვენ გქონდა, ხო, მარტისდან მოყოლებული, რა გაკეთდა, იმაზე უნდა ვისაუბროთ, მაშინ იმისთვის, რომ სკოლა და ბაღი გახსნილიყო და რა კეთდება ახლა. ის არ იქნება გამოსავალი, რომ ვისაუბროთ ჰიგიენურად ცუდი სიტუაცია აქვს, 30 ბავშვია კლასში და ასე შემდეგ, ხო? აქ რაღაცა უნდა მოგვარდეს ახლა. ბავშვებს ვერ შევწირავთ ამ მდგომარეობას და ეს პანდემია თვალდაზე გარდასრულდება, ხო? იხსნება 1 თებერვლიდან და ძალიან მნიშვნელოვანია როგორ იხსნება. რა სტრატეგია არსებობს? იციან პედაგოგებმა რა უნდა გააკეთონ? თავად მშობლებიც არიან ძალიან ანერვიულებულები იმ თვალსაზრისით, რომ მათაც ეშინიათ სკოლაში ბავშვების გაშვება. თუმცა ინფორმაციული გაძლიერების კუთხით თქვენ რა გამოსავალს ხედავთ? თქო, როგორ შეიძლება რომ ამ შემთხვევაში მშობლები გავაძლიეროთ? მე კარგი კითხვა, მართლა ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აქაც იყო შიში, ხო? როცა გაიხსნა ბაღები, მე მაგალითად ერთი კვირა არ წავიყვანე, ჩემი შვილი ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ რამ უშვალა? უშვალა იმან, რომ სახელმწიფომ შეაგროვა ყველანაირი კვლევა, რაც არსებობდა და თვითონაც ნორვეგიის სახელმწიფო ჩაერთო აქტიურად, რომ ეს კვლევები თვითონაც დაეწყო და განახორციელებინა და ის შედეგები, რაც ამ კვლევებმა დადო, არის ის, რომ ბავშვებში არის ძალიან ნაკლები გავრცელება, სკოლა არ არის გავრცელების ადგილი. რა თქმა უნდა, ჰიგიენური წესები უნდა იყოს დაცული, მაგრამ პედაგოგები არ ითვლებიან როგორც რისკ ჯგუფები, ასე ვთქვათ, რადგან სკოლაში დადიან. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა გავლენა მოაქვს ჩაკეტილ სკოლებს და ბაღებს ბავშვებისთვის. ბოლო კვლევა, რაც დაიდო ახლა დეკემბერში, ამბობს კვლევა, რომ ბავშვებში ფსიქიკური მდგომარეობა ძალიან დამძიმებულია. ბავშვებში ძილის პრობლემები დაიწყო. ის ბავშვები, რომლებიც ძალადობის მსხვერპლები იყვნენ, მათზე აღარ შედის შეტყობინებები, ხო? ეს არის უმძიმესი რამ. ეს იმას ნიშნავს, რომ ბავშვები დავტოვეთ მოძალადეებთან. ჩვენი გადაცემა ჰეშთეგ ყოველთვის საუბრობს, ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებაზე და აბსოლუტურად გვინდა ვისაუბროთ. ჩვენი განათლების სისტემა ზოგადად არ ამხოლოდ ადაპტირება, ეს არის ყველაზე მინიმალური, რაც შეიძლება ვთქვათ, არ არსებობდეს ჩვენ სკოლაში, არის გაცილებით დიდი პრობლემები, როგორც სკოლაში, ასევე სკოლამდე მოსამზადებელ სივრცეებში. საინტერესოა ვთქვათ ნორვეგიის მაგალითი ამ კუთხით. როგორია? აქ იყო უკვე პრიორიტეტებზე საუბარი, ხო? ეს ბავშვები იყვნენ პრიორიტეტები, იმიტომ რომ ყველა ძალიან გათვითცნობიერებული ჰქონდა ჩაკეტვა, რაც ნიშნავდა შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე ბავშვებისთვის. ეს გააზრებული ჰქონდა როგორც სახელმწიფოს, ასევე მუნიციპალიტეტებს, იქ მომუშავე ადამიანებს და სწორედ ამის გამო იყო, რომ მათთვის ღია იყო, ასე ვთქვათ, ეს სასწავლო საგანმანათლებლო პროცესი. ე ბოლო კვლევაზე, რომელიც ვახსენე ახლა, სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება, ამ კვლევა მაჩვენა, რომ ძალიან საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები ეს მსოფლიო გამოცდილებაზე ვამბობ, რადგან მათთვის დაკეტვა ნიშნავს, რომ მათი განვითარება, ასე ვთქვათ, ვაფერხებთ ყოველდღიურად. რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც ჩვენი სახელმწიფო წინაშე დგას, განსაკუთრებით COVID პანდემიის დროს, თქვათ, რამდენიმე, თქვათ, შემაჯამებელი ფრაზით შეგვიძლიათ რომ ერთგვარად შევაჯამოთ ჩვენი საუბარი? მე ვიტყოდი, რომ პოლიტიკურ დონეზე ძალიან მაღლა უნდა ავიდეს განათლების საკითხი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, აქედან უნდა დავიწყოთ.
ასევე მშობლების ინფორმირებულობა, რაზეც ვისაუბრეთ, რომ არიშინოდეს მშობელს და არიშინოდეს ბავშვს სკოლაში და ბავშვი წასვლის, როდესაც პანდემიაზე ვსაუბრობთ, ჰიგიენის წესები, ნუ ეხა ეს არის ძალიან ბაზისური ალბათ, ვერაფერს ვერ მივახწევთ, თუ ხელის დაბანის საშუალება არ გვექნება, ხო, თუ არ ვიცი, ის სითხეები რაც საჭიროა, ხელები გავიწმინდოთ, ის არ იქნება სკოლაში, ნუ მაშინ რაზე ვსაუბრობთ? ანუ ესეთი რაღაცა ელემენტარული საკითხები აუცილებლად უნდა მოგვარდეს და ეს მოგვარდება, ვფიქრობ, როდესაც ძალიან მაღლა იწევს ეს საკითხი, პოლიტიკურად მნიშვნელოვანი გახდება. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, თამარ, წარმატებებს გისურვებ და პირველ რიგში ჯანმრთელობას. შეიძლება გვისაუბრია იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სახელმწიფო თუ მუნიციპალური მხარდამჭერი პროგრამების არსებობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ბუნებრივია აღნიშნული უნდა მოიცავდეს როგორც ფიზიკურ, ისე სოციალურ მხარდაჭერას და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათი აქტიური ჩართვის უზრუნველყოფას. რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც მშობლები საკუთარი რესურსებით ცდილობენ პრობლემებთან გამკლავებას? ხდება ის, რომ მშობლები და ოჯახები იძულებულნიც კი არიან უკანასკნელი ფინანსური აქტივებით გაიღონ. მორიგი ვიდეო ეხება სწორედ იმას, თუ რა ტიპის სხვადასხვა მექანიზმის გამოყენება უხდებათ მშობლებს შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის. ლია ახლა ქალაქის ცენტრში, მცირე საოჯახო ყავის ჯიხურისკენ მიემართება. ეს კი ჩარლია, ოჯახის ერთგული მეგობარი. ლია ამ გზას ყოველდღე გადის, თუმცა ყავის სახელად მიშიკო გაყიდვის მიღმა დგას ისტორია, რომელიც მიშიკოს ბავშვობიდან იწყება. უფრო სწორად იწყება დიაგნოზით ცერებრული დამბლის შესახებ. დაბადების 25 დღეს ლიამ თავად გააცნობიერა ბავშვის ეს მდგომარეობა. აქ თავაც იმიტომ ვამბობთ, რომ მსგავსი ინფორმაცია მას ექიმებისგან არ შეუტყვია. დავუბრუნდეთ ისევ მიშიკოს. დღეს მიშიკო 25 წლისაა, მისი ძირითადი საქმიანობაც და შემოსავალიც ხელოვნების სფეროსთანაა დაკავშირებული. ეს კი ოთარია, პატარა ოჯახის კიდევ ერთი წევრი. ძირითადად ვარ მუსიკით დაკავებული. და ჩემი ერთადერთი შემოსავალი არის დღევანდელს მარტო მუსიკა. ქორწილებში ცხერი ვარ, ვერკან, ანუ ნათესაობაში. პანდემიის გამო გაჩერებული ვარ ჯერჯერობით რა, ალბათ. გაზაფხულიდან ისევ აღდგება. ექიმები ამბობენ, რომ ამ ბავშვს ნუ უკუნალობთო, არაფერი აზრი არ აქვს ამ ბავშვიდან და უკუნალობასთან. ჩემმა მაინც არ შეეშვერა, ბოლომდე მიმკუნალე და ამდენად გავდეხე. სახელმწიფო და მუნიციპალურ დონეზე მხარდამჭერი სერვისების არსებობა გადამწყვეტია. ოჯახების დიდ ნაწილს მცირე ცვლილებების მისაღწევად უკანასკნელი ფინანსური რესურსების გაღება უხდებათ. გარდა ამისა, ფიზიკური რეაბილიტაციის მიღმა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივ ცხოვრებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა აქტიური მონაწილეობა, მათი დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდაზე ზრუნვა. აი 25 წლის წინ დიდათ არ იყო ეს განვითარებული ეს სერვისები, ეხლა უფრო მეტია. გქონდა ჩვენი დანაზოგი ქონება, სულ კერძოდ მოყავდა ფიზიოთერაპევტი, აი ეს მასაჟი, ელექტროფორეზები, ყველაფერი თუ კი რამ შეიძლებოდა ამ დაავადების ირგვლივ, ჩვენ ყველაფერს კერძოდ ვაკეთებდით ჩვენით. ბავშვს, რომელსაც ნაწინასწარმეტყველები ჰქონდა მედიცინიდან გამომდინარე, რომ იცოცხლებდა, მაგრამ იქნებოდა უმოქმედო. მაგრამ თქვენ ნახეთ, როგორი მოქმედია, უდიდესი აქტივისტია. თავისით ეძებს, თავის სამსახურს, თავის წარმატებას, თავის მომავალს. მუსიკასთან სიახლოვე არამხოლოდ მიშიკოს, არამედ მთელი ოჯახის გარკვეული რიტუალია. ინტონაციების მისამღერისა და კულმინაციური მომენტების შერჩევაც ყოველთვის ერთობლივად მიმდინარეობს. დასწავლისა და ათვისებისთვის მიშიკოს ზეპირსიტყვიერი ფორმა ყველაზე უფრო მეტად უადვილდება. მოსმენა მისთვის განვითარების საუკეთესო გზაა. კარგია, მაკტონალობაზე დარჩი.
ხანგრძლივი დაუღალავი ბრძოლის პარალელურად რა თქმა უნდა არსებობს სურვილები, რომლებიც მოტივაციის შემართების და სიცოცხლის ჟინის უმთავრესი წყაროა. ლიას და მიშიკოს სურვილები ასეთია. ოპერაცია ის გასაკეთებელი მაგ პირველი და მეორე მინდა რომ რამე პროფესიული განათლება მივიღო, ანუ ზეპირსით პირველით. ერთადერთი ჩემი მიზანი არის რომ ინსტიტუტში მოხვდე, ადრესულ ნერვიულობდე. სკოლაზე დავამთავრე 12 კლასის, სულ ნერვიულობდი, გავნიშნული ამას, სხვა ბავშვებს ხედავდი, სულ ემოციაზე ვდგებოდი, სულ ნერვიულობდი, რომ რატო ასე ვარ, რატო პროფესიული განათლება არ მომხდარი, სულ ნერვიულობდი, ეხლაც ნერვიულობ დღემდე. პირველი სურვილი ყოველთვის არის ჩემი და ჩემი მეუღლის, რომ მიშიკო იყოს ბედნიერი. მიშიკო იყოს დამოუკიდებელი მეტად, მიშიკო იყოს წარმატებული. და იყოს ისეთი მიშიკო, ისეთი ბუნებით, სიკეთით სავსე, როგორიც დღემდეა. უკეთილშობილესი ადამიანი ჩამოყალიბდა მისგან და მინდა რომ ბოლომდე, სიცოცხლის ბოლომდე გააყვეს მისი კეთილი თვისება და ბუნება. და მეორე, რა თქმა უნდა, ამას ხომ ხელშეწყობა უნდა. აი მეორე სურვილი, რადგანაც მე ავირჩიეს გზა, ავის ბიზნესი, ასე ვთქვათ, ბიზნესი დავარქვათ თუ რა დავარქვათ, არ ვიცი. მინდა რომ გავფართოვდე, მინდა რომ დიდი მასშტაბით გავიდეს ეს საქმიანობა, რადგანაც არასოდეს არ გეგმავდი რომ ვიქნებოდი ამ სფეროში. მაგრამ რადგანაც აქ წამიყვანა ცხოვრების დინებამ, მინდა რომ ეს უფრო გავალამაზო, უფრო გავაფართოვო და ეს ყველაფერი ისე მოტრიალდეს და ჩავდო მიშიკოს წარმატებაში. მიშიკო, ლია, ოთარი და ჩარლი. პატარა ოჯახი დიდი მიღწევებითა და კიდევ უფრო დიდი ბრძოლებით. ასე შეიძლება მათი ცხოვრების დახასიათება. ოჯახი, რომელიც მუდმივად გზაშია, მუდმივად მოძრაობს, მუდმივად მიდის წინ უკეთესი ცხოვრების იმედითა და მოლოდინით. ხანდახან ბიზნესი მხოლოდ ბიზნესი არა. ეს სწორედ ის შემთხვევაა. ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნები ყოველთვის ძალიან დიდ ინტერესს იწვევს მსოფლიოს მასშტაბით. წელს ამ კუთხით დიდი მოლოდინები და დაძაბულობა იყო. ამერიკის 46 პრეზიდენტი კი ჯო ბაიდენი გახდა. მისი ოპონენტი დონალდ ტრამპი კი არსებულ შედეგებს დღემდე არ ცნობს. ბაიდენმა პრეზიდენტობის პირველივე დღეს ტრამპის მიერ დაწესებული არაერთი შეზღუდვა გააუქმა. სატელეფონო საუბრის დროს რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან განიხილა უკრაინის დღევანდელი მდგომარეობა. მტკიცემ მხარდაჭერა გამოხატა სუვერენიტეტის ნაწილში, თუმცა საქართველოზე სიტყვა არ უთქვამ. საქართველოში ბაიდენის ადმინისტრაციის მიმართ დიდი იმედები არსებობს აღნიშნულ კონტექსტში და ბუნებრივია საქართველოს საკითხის არ გაჟღერებამ უსიამოვნო განცდა დატოვა. ამერიკის შეერთებულ შტატებში წინასაარჩევნო გარემო ბაიდენი, როგორც 46 პრეზიდენტი და მისი ხედვა გლობალური პოლიტიკის კონტექსტში, კაპიტოლიუმში არჩევნების გაყალბების აღიარების მოთხოვნით ტრამპის მხარდამჭერების შეჭრა, შეერთებული შტატები და საქართველოს ურთიერთობა. ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ჰეშთეგი სტუმარია გიგა ჯოხაძე, ის საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარია. გიგა, მოგესალმებით. მადლობა, მოწვევით. გიგა, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა იქნება შემდეგი. მთელი მსოფლიო ზოგადად ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნებს ყოველთვის ძალიან დიდი გულისყურით აკვირდება, აინტერესებს, თქვათ, შედეგები როგორ განვითარდება, თუმცა წელს განსაკუთრებით დიდი მღელვარება აღინიშნებოდა. ამ კუთხით, თქვათ, რა პროცესები უძღოდა ამ ყველაფერს წინ და თქვათ, ესეთი განწყობები რამ განაპირობა? უპირველეს ყოვლისა 2020 წლის არჩევნები მართლაც უპრეცედენტო მნიშვნელობის მოვლენა იყო არამხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების, არამედ მსოფლიოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში, რასაც მრავალი გამოწვევი მიზეზი ჰქონდა. უპირველეს ყოვლისა ეს არის, რა თქმა უნდა, ტრამპის პრეზიდენტობა. ტრამპის პრეზიდენტობა, ასე ვთქვათ, იყო ეს მისი ხელისუფლებაში ყოფნის 4 წლის მანძილი იყო საკმაოდ პოლარიზებული და ამან გაყო, ასე ვთქვათ, ორნაწილად ამერიკული საზოგადოება. ასე ვთქვათ, ტრამპის ასევე საგარეო პოლიტიკას ხაზად გასდევდა არათანმიმდევრულობა და იზოლაციონიზმი, რამაც გამოიწვია მსოფლიოს გარკვეულ ნაწილთან ამერიკის შეერთებული შტატების დაშორება, ასე ვთქვათ, და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო პრესტიჟის, ასე ვთქვათ, კვეთრად შემცირებას და მთელი მსოფლიო ცხადია აკვირდებოდა დიდი გულისყურით ამ მოვლენებს, აინტერესებდა ისევ ტრამპი გაიმარჯვებდა თუ გაიმარჯვებდა ბაიდენი,
როგორი იქნებოდა მთელ მსოფლიოსთან ამერიკის შემდგომი პრეზიდენტის ურთიერთობები და ასე შემდეგ. გიგა, ასევე საყურადღებო დეტალია ტრამპის განცხადებები არჩევნებამდე, წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ის საუბრობდა იმის შესახებ, რომ იყო შესაძლებელი არჩევნების გაყალბება, ასე ვთქვათ, და ამის შესახებ არაერთი განცხადება ნახეთ ჩვენ. შესაბამისად, ის ძალაუფლების დათმობას მარტივად არ აპირებდა. რა განაპირობა ამგვარმა რიტორიკამ, როგორც ნახეთ, 6 ანრის მოვლენები, ასე ვთქვათ, უფრო დეტალურად რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა და რამ განაპირობა ყოველივე. ცხადია, მადლობა კითხვისთვის. როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ სწორადაც, პრეზიდენტი ტრამპი, ასე ვთქვათ, არჩევნებამდე უკვე რამდენიმე თვით ადრე საუბრობდა იმაზე, რომ არჩევნები შესაძლოა გაყალბებულიყო ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც ასე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, არ იყო სწორი მიდგომა, რადგანაც ჩვენ ვიცით ამერიკის შეერთებული შტატების ინსტიტუტები რამდენად მყარია და ეს ყველაფერი მიზნად ისახავდა მხოლოდ ერთ რაღაცას, შეემზადებინა მისი ამორჩეველი იმისათვის, რომ თუ ის არ გაიმარჯვებდა, ასე ვთქვათ, რაღაც განვითარებულიყო უფრო მეტად სხვანაირი სცენარი, ასე ვთქვათ, ტრამპს უნდა და მისი მხარდამჭერების მობილიზება ყველანაირი საშუალებით. იმისათვის, რათა შეენარჩუნებინა პრეზიდენტობა ყველანაირი საშუალებით. ამა როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, საფუძველი დაუდო, ასე ვთქვათ, უფრო რაღაც რადიკალურ მოვლენებს და პოლარიზაციას ამერიკული საზოგადოების ორ ნაწილად გაყოფას და გახლეჩას, რაც ასევე გამოვლინდა, როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, 6 იანვარს განვითარებულ მოვლენებში, როდესაც ტრამპის მომხრეები შეიჭრნენ კაპიტოლიუმ შენობაში, მოხდა სრულიად უპრეცედენტო რამ ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში და ზოგადად ტრამპის განცხადებები ხელს უწყობდა ამერიკული საზოგადოების დანაწევრებას და არა გაერთიანებას. შესაბამისად სწორედ ამან გამოიწვია ტრამპის ძირითადად ხისტმა განცხადებებმა გამოიწვია ის ძირითად მოვლენები, რაც 6 იანვარს ჩვენ ვიხილეთ კაპიტოლიუმის შენობაში. და ზოგადადაც შეიძლება ორი სიტყვით რომ შევაჯამოთ, ანუ კონკრეტულად ის საკითხი, ამ დონალდ ტრამპის 4-წლიანი მმართველობა ძირითადად გამოირჩეოდა იმით, რომ ის ძირითადად მიმართული იყო მისი მომხრეების მობილიზაციისაკენ, ამერიკული საზოგადოების ორ ნაწილად გაყოფისაკენ, რამაც საბოლოოდ მიგუყანა იმ მოვლენებამდე, რა მოვლენებიც მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. საბოლოო ჯამში, ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ ვიხილეთ შემდეგი სურათი, რომ ჯო ბაიდენი არის ამერიკის შეერთებული შტატების 46-ე პრეზიდენტი, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ ტრამპის ბოლო 4 წელიწადზე, ვთქვათ, მის ფიგურაზე, ახლა კი აუცილებელია, მოკლედ, ვისაუბროთ ჯო ბაიდენზე, მის პოლიტიკურ გამოცდილებაზე. დიდი პოლიტიკური გამოცდილება აქვს და თქვენ როგორ შეაფასებით, ვინ მოვიდა ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების სათავეში და როგორ შეიძლება მისი, თქვათ, ეს გამოცდილება აისახოს ამერიკის შეერთებულ შტატებზე, მის ნებისმიერ გადაწყვეტილებას და ასევე გეოპოლიტიკურ ხედვასაც? ცხადია, მადლობა კითხვისთვის. ასევე ტრამპისგან განსხვავებით, ახალი პრეზიდენტი, 46 პრეზიდენტი ჯო ბაიდენი საკმაოდ დიდი პოლიტიკური გამოცდილებით არის, ასე ვთქვათ, აღჭურვილი. იგი დაახლოებით 40 წელზე მეტი არის ამერიკის პოლიტიკაში, არის აქტიურად ჩართული და დიდი ხნის მანძილზე იყო სენატორი დელავერის შტატიდან. შესაბამისად, მას აქვს დაგროვილი საკმაოდ დიდი გამოცდილება, როგორც საშინაო პოლიტიკის, ასევე საგარეო პოლიტიკის კუთხით. რაც შეეხება კონკრეტულად საგარეო პოლიტიკას, რას უნდა მოველოდეთ ბაიდენის, ასე ვთქვათ, საგარეო ხედვიდან? მე პირადად ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძირითადი ფაქტორი შეიძლება გამოიყოს ამ მიმართულებით. პირველ რიგში მგონია, რომ ჯო ბაიდენი შეეცდება მთელ მსოფლიოსთან, ასე ვთქვათ, ტრამპის პერიოდში დაკარგული კავშირების აღდგენას, რამაც, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, მნიშვნელოვნად შეასუსტა ამერიკის გლობალური პოზიციები და მისი საერთაშორისო პრესტიჟი. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც შეიძლება იყოს დამახასიათებელი ბაიდენის საგარეო პოლიტიკისთვის, ეს არის, მე ვფიქრობ, პრინციპებზე და საერთაშორისო სამართლის ნორმებსა და პრინციპებზე შემოგრუნება და მასზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის აღდგენა. ბაიდენი მგონია, რომ მის, როგორც მის პარტნიორებთან, ასევე სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან ურთიერთობაში იმაზე უფრო მეტად მომთხოვნი და მკაცრი იქნება, ვიდრე ეს წინა ორი პრეზიდენტი იყო, გულისხმობ ობამას და დონალდ ტრამპს. ასევე ვფიქრობ, რომ ბაიდენის ძირითადი გამოწვევა იქნება ერთგვარი საგარეო პოლიტიკური ევროპასთან ურთიერთობების აღდგენა, ეს ტრანსატლანტიკური სოლიდარობის აღდგენა.
და ვფიქრობ, რომ გლობალურ კონტექსტში ყველაზე მეტად ჯო ბაიდენი შეეცდება ამერიკის შეერთებული შტატების ესე იგი ძალთა ბალანსის კუთხით არსებული სტატუს-კოს შენარჩუნებას ერთი მხრივ და მეორე მხრივ ლიბერალურ დემოკრატიულ მსოფლიო წესრიგის შენარჩუნებას. რაც შეხება კონკრეტულ საგარეო პოლიტიკურ ნაბიჯებს, მე ვფიქრობ, რომ მომავალი რამდენიმე თვის მანძილზე ბაიდენი პირველ რიგში შეუერთება ირანის ბირთული პროგრამის შეთანხმებას, რომლიდანაც დონალდ ტრამპმა ამერიკის შეერთებული შტატები ევროპელ მოკავშირეებთან შეუთანხმებლად გამოიყვანა. ასევე პალესტინა-ისრაელის საკითხზე ვფიქრობ, რომ ჯო ბაიდენი მნიშვნელოვნად შეეცდება, რომ ასე ვთქვათ, ორი სახელმწიფოს მოდელი აღადგინოს, რომელიც გულისხმობს პალესტინისა და ისრაელის მშვიდობიან თანაარსებობას. ასევე, როგორც ვიცი, ჯო ბაიდენი საბოლოოდ დაასრულებს ერაყის, ავღანეთთან, სირიიდან ამერიკული ჯარის გამოყვანის პროცესს. დიახ, გიგა, ასევე ძალიან საინტერესოა, დიდი ინტერესით ადევნებდნენ თვალს გასულ 8 დღეს, თუ რა გადაწყვეტილებებს და რა ნაბიჯებს გადადგამდა ჯო ბაიდენი. რამდენიმე შემთხვევა, ასე ვთქვათ, უკვე მიმოვიხილეთ წინა კითხვის ფარგლებში. საინტერესოა კონკრეტულად საქართველოსთან მიმართებაში რა ხედვა შეიძლება იყოს, როგორ შეიძლება განვითარდეს მომავალი, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებით რა შანსები და რა მომენტებზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება შემდეგ 4 წელიწადში. კი ბატონო, გასაგებია. რა შეხება ზოგადად ბაიდენის საგარეო პოლიტიკას საქართველოსთან მიმართებაში და კონკრეტულად ენტონი ბლინკენის ფიგურას, რომელზეც ახლა აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ორი სიტყვით, რადგან ეს არის ადამიანი, რომელიც წარადგინა ბაიდენმა სახელმწიფო მდივნის პოზიციაზე და სენატმაც მას მხარი დაუჭირა და დაამტკიცა. მნიშვნელოვანია, როგორი დამოკიდებულება აქვს ენტონი ბლინკენს და ჯო ბაიდენს საქართველოსთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გვაქვს, ასე ვთქვათ, ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი. იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჯო ბაიდენი, ასევე მისი სახელმწიფო მდივანი ტონი ბლინკენი კარგად იცნობენ ჩვენ რეგიონს, სამხრეთ კავკასიის რეგიონს და კონკრეტულად საქართველოს პრობლემატიკასაც კარგად იცნობენ. ისინი არიან, ასე ვთქვათ, საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერები, ასევე ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციას და უნდათ, რომ საქართველო იხილო ნატოსა და ევროკავშირში. ძალიან საინტერესო იყო ასევე ენტონი ბლინკენის მოსმენა სენატის წინაშე, როდესაც მან ისაუბრა კონკრეტულად საქართველოზეც, კონკრეტულად სამხრეთ კავკასიის პრობლემებზეც და მან აღნიშნა ის, რომ თუ საქართველო გააგრძელებს, ასე ვთქვათ, წინსვლას და ნატოს სტანდარტებთან დაახლოებას, როგორც სამხედრო, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით და იგი ასევე გააგრძელებს საკუთარი განსაკუთრებული წვლილის შეტანას კოლექტიური უსაფრთხოების მშვიდობის საქმეში, მაშინ ალიანსის კარი უნდა დარჩეს აუცილებლად ღია საქართველოსათვის. ასევე მნიშვნელოვანი იყო მისი პოზიცია რუსეთთან მიმართებაშიც. მან აღნიშნა ის, რომ რუსეთის აგრესიას მეზობელი ნატოს არაწევრი სახელმწიფოებისადმი განაპირობებს სწორედ ის ფაქტი, რომ ისინი არ არიან, ასე ვთქვათ, ნატოს წევრი სახელმწიფოები და თუ ჩვენ ამ სახელმწიფოებს გავაწევრიანებთ ნატოში და ისინი გახდებიან ნატოს თავდაცვითი კოლგის ბენეფიციარები, ასე ვთქვათ, ეს რუსეთის კრემლის აგრესია მათ მისამართით არა თუ გაიზრდება, არამედ უფრო მეტად შემცირდება. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს, ასე ვთქვათ, ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი. ცხადია, მხოლოდ და მხოლოდ მიმდაშობით, რომ საქართველომ აუცილებლად უნდა გააგრძელოს პროგრესი, განვითარება დემოკრატიის კუთხით. როგორც უკვე ზემოთ აღნიშნეთ, ბაიდენის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სავარაუდო მახასიათებელი შეიძლება იყოს საერთაშორისო სამართლის და პრინციპების ნორმებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის აღდგენა. შესაბამისად, საქართველომ უნდა მოახერხოს აუცილებლად პროგრესი და განვითარება, როგორც სამხედრო, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. შესაბამისად, თუ საქართველომ არ აღმოფხვრა ის პრობლემები, რომელიც არსებობს საქართველოში დღესდღეობით დემოკრატიზაციის კუთხით, კანონის უზენაესობის კუთხით და ზოგადად პოლიტიკური შემადგენელის კუთხით, საქართველოს ძალიან გაუჭირდება ერთ მხრივ ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება, ხოლო მეორე მხრივ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ორმხრივი ურთიერთობის განვითარება, იქნება ეს თავდაცვის, პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა ძირითადი მიმართულებები. ამიტომ ზოგადად შეჯამებისთვის რომ თქვათ და აღნიშნოთ, საქართველოს შესაძლოა ჰქონდეს ზომიერი ოპტიმიზმის საფუძველი და გარკვეული მოლოდინები ბაიდენის ადმინისტრაციასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საქართველომ იმისათვის, რათა ასე ვთქვათ, ბაიდენის ადმინისტრაციის ყურადღება უფრო მეტად დაიმსახუროს, აუცილებლად სჭირდება მას, რომ დემოკრატიის კონსოლიდაციის თვალსაზრისით გადადგას
დიდი ნაბიჯები და კონდეს მნიშვნელოვანი პროგრესი ამ მიმართულებით. Тихо, Гига, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, Гига ჯოხაძე საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარი იყო, ჰეშტეგი სტუმარი. ჩვენ საუბრობდით ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ვისაუბრეთ ბაიდენის როგორც ამერიკის შეერთებულ შტატების პრეზიდენტის ფიგურის შესახებ, მისი ადმინისტრაციის შესახებ და ასევე ამ კონტექსში ამერიკისა და საქართველოს თვითონაც სამომავლო გეგმების შესახებ. Гига, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Гига ჯოხაძეს ვესაუბრებოდით საგარეო პოლიტიკის საბჭოს მკვლევარს და ეს იყო დღეს გადაცემის ბოლო ჰეშტეგი. გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე და დაუბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად. ასევე შეგიძლიათ იაქტიუროთ ჩვენს Facebook გვერდზე. შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. კარგად ზანდებით. ნახვამდის.